გაუმარჯოს მეორედ. ეხლა უცბად წამოწოლილი ვიყავი და ჩამეძინა რა და ეს იმიტომ ჩავიცვი, რომ ეხლა აქ რომ უნდა ვისაქმო, დიდად მზე იმდენად აღარ არის ეზოში და ცივა რა და ამჯერა ღია მაქვს თან. და ჩავიცვი ჩემი ხალათი. თან წამოწოლილი რო ვიყავი შემცივდა. აი აქ მზე არის და თან იცი როგორი მზეა, შეგიძლია ესე გაყუჩდე კატასავით. აი აქ რო კატა მყავ იმასავით. ძალიან რომ მიყვარხარ. იცი? ჩემი ცხოვრება ვინ არის? მოდი. აუ არა ბაცაძო გეხვეწები, არა მოხრიდე. არა, აი მანდი ჯექი და დამელაპარაკე ისე თუ გინდა. ხო კარგი ბიჭი ხარ ბაცაძო. ძალიან კარგი ბიჭი ხო ხარ შენ? აი ძალიან საყვარელი ხარ შენ. მაგრამ შენ ჩემი პრინცი ხარ. შენ ჩემი ცხოვრების პრინცი ხარ ბიჭო. შენნაირი არ დაბადებულა ჯერ ვინც შენ შეგცვლის, გაიგე? წეღანა ესე ჩამოვედი რომ ვეძებდი რა, ანუ საქმე რო აღარაფერი არ მქონდა დავხატავ თქო რა რაღაცას, მაგრამ სულ ისეთი რაღაცეები იყო რომ სჭირდებოდა ხერხი რა და ისევ გულდაწყვეტილი ავედი მაღლა. მერე წამოვწექი. ხო და რო წამოვწექი. ჩამეძინა და უცბად რაღაცა აი რაღაცა ელდა რომ გაგაღვიძებს რა. წამოვხტი, არა, არ წამოვხტი მანამდე გავიაზრე. ათექი მანანა ხინკალი გააკეთე. ანუ ჩემ თავს ვუთხარი რა, ხო და. მერე ვუთხარი, ანუ რა ძალა გადგა ახლა ხინკალზე, იმიტომ რომ საბრტყელებელი რომ მქონდეს კიდე ხო არ მიყიდია რა. აი ბაზრობაზე რო წავალ აუცილებლად ვიყიდი. ერთი ქალი არის საბრტყელებელი რო გაქვს ის. ხო და ლაშას დეიდამ ფული მაჩუქა სამაგისო და ვეღარ და ვეღარ ვიყიდე რა. ხო და მოკლედ ესე გავიაზრე ჩემთვის, რომ ადექი მანანა ეხა და ხინკალი გააკეთე. მე ჩემ თავს ვუთხარი, რომ იყოს რაღა ძალა გადგა ადგინ და რატო ამოვარჩიე მაინც უნდა ავეღო. ეხა მოიტანს ლაშა. ხო და გაუშვი თავი დაანებე. დაანებე მაგ კატას თავი. ისიც არ გარბის ის უბედური ის. წყალი გისხია შვილო იქ. წადი. აბა აქედან. ხო და ჩემ თავს ვუთხარი, რომ უეჭველი დაგეზარება იცოდე. აი დაიწყებ კაი კარტოფილი რაღაცა ცომს გააკეთებ, მაგრამ გაბრტყელებაზე და აი ერთი ჩაყრა კიდე ხო მერე დაგეზარება დაიღლები. ხო. ფეხი არ გჭირდება მეთქი ჩემ თავს ვუთხარი და კაი, გადავიფიქრე. მერე მოდი მეთქი ლავაშის ცომი რო გასწავლა ნანუშკი, იმ ცომით გააკეთე პერაშკები თქო. მაგ ცომით ძალიან კაი პერაშკები გამოდის ხოლმე იმ მხრივ, რომ ანუ ცომი იმდენად თხელია, რომ იტყვი რომ არაფერში არაა შეხვეული. ხო რა? ჩამოვედი დავდექი კუხნაში, ვიფიქრე, ვიფიქრე. წარმოვიდგინე ხა დალაგებული კუხნა ფქვილი, ის რაღაცა და არა მანანა. რაც აკა კარტოფილი ასე გარეცხე. კანიანად კარგად გარეცხე. და ჭირდა გააკეთე მექსიკურები. არც ფქვილი, არც ბრტყელება, არაფერი და შევჩერთით მაგაზე. მე და ჩემი ზარმაცი გუნება განწყობილება. ხო. ამას გავრეცხავ კარგად სახიხი, სუფთა სახიხი გამოვიტანე. თქვენც ესე აკეთებთ ხოლმე, სახიხი გამოვიტანე სუფთა. ანუ სუფთა რა აქ რო სახიხი გავითავდება ხოლმე, უფრო სწორად აი რო ვიხმარ ხოლმე და უკვე გადასაგდებია, არ ვაგდებ. ჯერ ამ მას გარეწყლის სიტუაციას ვხეხავ ხოლმე, ან შავი რაღაცა რაც არის და მერე ვაგდებ და წეღან გამოვიტანე. თქვენც ესე აკეთებთ? აი ესე ვკეცავ ოთხად, ვშლი, დახვეული არ არის რაღაცნაირად ესე. თავი და ბოლოს აქ ვამაგრებ, მერე კიდე ესე ვკეცავ. ანუ ხო და. ადვილი გამოსაყენებელია. ისე კიდე რა ხან არის ადგილად მიიკონტლება, ხან ეს. ხო და ამით გავხეხავ ეხლა კარტოფილს. მერე გავხეხავ იმებს, ქვაბებს. დამრჩა ქვაბები არა, ორი ტაფა დამრჩა გასახეხი, ესენი გაიფეხა, ესენი მორჩა. შესატანები დილას გავაწკრიალე. ზიქალი. ხო და ასე გავრიცხავ, დავაყარე სუნელებს, შევდგა უქაში, არც ფქვილი სჭირდება და არც არაფერი. ოჯახში ხალხსაც მოვიმადლიერებ, რომ ხო, რატო არა? ხო გააკეთე საქმე, გააკეთე კი, კარტოფილი შეწვი. მაგრამ უბედურობა ის არის, რომ დღეს რაღაცის გაკეთება კიდე მომიწევს. იმი რომ ტომ არ ვაყოფ. მაგრამ არა უშარო, ამას ხო ჩემი გაკეთება არა სჭირდება, უნდა უბრალოდ შევყარო. ნუ სუნელს გავაყრი ხო. ხო და დავიწყოთ ეხლა. ამის რეცვა. ჯერ ეს უნდა გავრეცხვათ, მერე ესენი დავხეხოთ იმ ახალი გამოტანილი სახეხით. უჩი. ეხლა მინდა დანა. ბარემ გარეთვე დავჭრი რა, რომ შეიტა-გაიტა აღარ მქონდეს. დანა მინდა. ბარემ გარეთვე აურევ, ზეთში მინდა და აქ სადღაცას მაქვს სვანური მარილი. ნუ სვანური მარილი არა, მაგრამ წაუსვანურ მარილო, ეგეთი რაღაცა მაქვს. ეს სინები გამოვიღოთ. ესეც გამოვაბრძანოთ და ავანთოთ, რომ გახურებული იყოს. აჰა. ესეც ეს. აი ხა რომ მოძრაობ და რაღაცა დამცხა. მაგრამ ეს რო გავიხადო, მერე შემცირდება უკვე. თან ისეთი დრო არის, რომ წეს. ვაი დედა, ლაშა და იოანეც უნდა მოვიდნენ. ყო და შეჭამენ რა. დღეს ფეხს რაც შეეხება ხალხნო, დიდად არ მაწუხებს. შეიძლება იმიტომაც, რომ დიდად არ გადავღლილვარ რა. რაღაცა მომწერა და ნახო. გული წაგივიდათ და დაგიჯერეთ. აბა ეხა დადექია ეგ. ნახე, სპაიდერმენი ვითომ ვარ. ვინ მომწერა? ჩაძინებული რო იყავი მამი და სურეკია და ეხა მოვიდა მესიჯი. დაურეკავ. და ნარაუქი. უი აი. რა ოფიზუნია კატა. ეხა აქ იცი რატო ისა ვქენი რომ მოიცა? აი ესედან. აი იქიდან დავწიო. ცოტა უკან გამოვიწევ. აი ეს რაღაცები უნდა წავაჭრა თან რა და გაწმენდილი მაქვს ქუხნა და ყველაფერი და ეხა იქ დააგროვე, მერე იქიდან გამოიტან, მერე მოწმინდე. ფისო გადი იქით. ამას კანიანად ვჭრი, რა თქმა უნდა. აუ მოიდრე და ვერ მოვასწარ. არა უშარო ვეტყვი ეხა. უკვე მოხველით, მე კიდე კარტოფილს გიწვავდით. გამოდით აქეთ. ბაზრის რაღაცები უნდა მოიტანოს. დავაბინაო. კარტოშკა, ბოლო ხმარება ვეხმარე, ხა რაღაცებს მოიტანს. დავაბინავებთ. 15 წუთში შეიწვება რა, მოკლედ. ასე რომ წავალ მივეხმარები ეხლა. მთელი ბაზრის მასალა, სტაფილო რაღაც ვუღაცები უნდა მოეტანო. და სანამ დავაფინალებთ შეიწვება. გამოდით! აუ, ქვაბებიც გასახიხი მაქვს. ხინკალს მაინც ვერ მოვასწრებდი და კარტოფილი შეიწვება. წავიდე. აი მის გარეთ ხო ისე ზიზღება ჩემსავით. სპეციალურად თეთრი ვიყიდე, რომ ნადები თუ რამე გაუჩნდება, მალე დამენახა რა. ხო და წეღანის გაზისსაწმენდი სითხე მიმესხი და გავაქადქადე. მაგრამ 1:15 წუთი მომუნდი და ხელებიც დამეწვა. მე ხო ეს რაღაცა ფერჩატკის გარეშე ვაკეთებ რა, იმედია ფრჩხილები შემრჩება. ნახოთ კარგი. ეს მორჩება თუ არა, ამასაც გავხეხავ და მორჩება. დიდი არაფერი არ არის. მიწინწკლულ-მოწინწკლული არის და ჩემი ლამაზი ვინ? შიგნით რატო შემოხველ ის ვირგლა გაშინებს? ბაცაცო. ბაცო. უშ შენ გენაცვალე ბიჭო. ბიჭო გენაცვალე. შენ ხო ჩემი ცხოვრ ხო შენ ხარ ჩემი ცხოვრება. საით? მან რო თავი დავანებე ძმაო, მერე ხო რას ყავდი ამ პერი და ისა. საით? თავი რო დავანებე მანდა. მერე მე კვირს არ დაემალა კამერას. რო ბავშვი როგორ თხლად წავიდა და მენახეთ. წავიდე გავიხადო ეხლა ცოტა. 1-10 წუთის მერე გავთიშავ და ეგ არის წავლით ეხლა მაღლა. რა სასიამოვნოა ფეხშველა რომ დადიხარ და იცინი რომ სუფთა. ვაი, უყურე, უნდა გავამწარო ის შეხედეთ რა. როგორ გაუშანშლია. რას ასწავლობს ქიმია. ბარბარეს ტერიტორია. ნახეთ, რამ დავიზიანე ეს ესაა, ეხლა განახოთ. იმით. არ ვიცი ხა ეგ მეტყობა. აი აქ. მეტყობა ეს. არ ვიცი, ძალიან ვიფრთხილე, რომ არ შემსხმოდა რა ის რაღაც. მაგრამ შემესხა. წესით ამას კი არა, სპირტს იმას უნდა ვის. ხელებიც გამომიშრო. ანუ ხელები უკვე ვიხმარე წყალში რო ანუ თუ უკვე რო გარეცვა და რაღაცა დავიწყე და აქ აი მისხმის დროს შემესხა ეტყობა. ეხა წყალში აღარ უნდა ჩავყო ხელი და მაგიტო ცოტა ხანი წავისმევ, თორე აი ეს ადგილი მექარება. ესეც ესე. ხა ნინოს გადავძახოთ, ეს ნახეთ. ბარაქის ხე აქ წეღან მზე უდგებოდა კარგად და ბარაქის ხე მოვაჩოჩე. აქ ის ჩემი იმედი დევ. უკვე წელიწადზეა მეტია რომ ველოდები და ცოცხალია, მაგრამ არაფრის დიდები თავს არ ყოფს. ასე მივაჩოჩო, მივაჩოჩო. აი ასე. ეხა ნინოს დაუძახოთ. ნინო! ნინო! ჩემი ცხოვრება. ნინო! ეს ქათმები გამოუშვი რა. შენც გამო. სადა ხარ? დაგინახე, დედაც ლამაზო. დაგინახე. ვიმე რა ლამაზი ხარ. ნახეთ რა ლამაზია ეს ვირგლა. დედასი სად წახვედი? ფისო. ჩემი სიმპათიური სად არის? ფისო. ვაიმე როგორ უყვარხარ. დედა იცოდე როგორ უყვარხარ. ო, ქალბატონი გამოვიდა. ერთი ქალბატონი ის პირველი ობოლაა ხალხნო გახსოვთ? აი მე ჩემი ლამაზი პრინცესა. ეგ და აი მაგის ცალი ის არის, აგე მუქი რო დადის. და შავი უნდა იყოს კიდე. იცი რომელი? ეს ამოდის ჩემთან ამოდის. ეს ნახეთ რა, ეს რა მგელი არის. აგ ეს იმენა. ეს რა მგელი არის ეს. აგე იმის შავი და აი ეგ შავი, არა, ეგ შავი არა. ეგ არის ხო, ძალიან საყვარელი რო. ხალხნო წიწილები არ გეგონოთ, ქათმები არიან, უბრალოდ ძალიან მახინჯები არიან და პატარები და ერთი ბეწოები, თორე წიწილები არ არიან. მოდი დედასი, მოდი, მოდი ამოდი, მოდი. ჩემი სიმპათი, ეს ნახე რა ლამაზი ხარ, ბიჭო. გაწეწილო. გაუშვი, დაანებე თავი, ნინო. ჩემ გოგოსას ცემენო, მამალი არ გაახარა მოკლედ. რატო აუშვილო? ნინო, შენ ეგ შეგცივდება. აუ, იქით ხომ ხარ, ეზოში არ გავიდნენ რა, იქით ხარ ეს დავგავე და სულ გასკლინტავენ. აი ეგ რო იფხორება, ამოვარტყი ერთი ცა ნახე. <laughs> დაიცე რა სასაცილო არის. დაიცე, მედი აბა? არ არის, ჯერ არ არეაგირებს რო. <laughs> ნინო, აი აქ წინ მკერდზე შავი წერტილია აქ თუ იცი? ეგ რას ნიშნავს? აბა მოტრიალდეს დაიცა. დაიცა, დაიცა. ისინი რო მყავდა ხოლმე ის იყო რო დავუწვენდი. პატარაა ჯერ. რა სად ჩხუბობენ გეხვეწები? ჩამოაგდე მიდი ცოცხით. უყურე გეხვეწები ქათმები სად ავიდნენ? ჩქარა, ჩქარა, მიდი ჩაარტყი, მამალმა დაიჭირა. მიდი, მიდი კიდევ და ჩადი ეხლა შენ. აგე იქ და აგე აუქნიე რომ ჩამოვიდეს. ქათამია თუ კენგურო ღმერთო ჩემ. ნელა მანჩნური. აი, აი, აი ეგ მანდა დეებს კვერცხს უეჭველი. გავუშვი, გავუშვი, გადმოფრინდება. ისა რა ქვია? ქვეტყრავის ბუდეს რა ქვია? აუქშიე და გადავა, მიდი. თავში უნდა დაეცეს ახლა. კაი, დაანებე, გადახტება ეხლა უყურე. აბა, ჩემი გმირი, მიდი. მიდი. შიშარა, გადახტი. აგე იქიდან ჩამოვა და გზაზე თუ გადავიდა. ის რა ლენინის ძეგლივით ადგა. არა რა, აი ამას კორპუსში სად ანახავ? სად ანახავ მაგალითად კორპუსში მეორე სართულზე მოსიარულე ქათამს, მეორე სართულზე ამოჩაჩხულ კატას. რომელსაც იქ ელოდებიან. კატებს. სად ანახავ ლენინივით დამდგარ ინდაურს? აბა? ძაღლს, რომელსაც ვერ გაუგია ქათამია თუ ძაღლი. იმიტომ რომ სულ ქათმებში გაიზარდა. წინაზე საჭმელს რო უჭამენ, არც მაგაზე აქვს პრობლემა. ოჰ, სამი ბიჭი, სამი სილამაზე. ზურგებით რატო სხეთ ხართ? რა არის, ვალი მაქვთ თქვენი? ნინო, კვერცხი ხო არ გინახია? მიდი აბა შედი. მაგით არ შეხვიდე, გულები არ დაუხეთქო. აბა წადი შედი, თუ კვერცხი დადეს, ისევ იქაზის. თხილად. ვაი. აი ეს ისინი რამდენი ხანია რაც ასაძრობია ეს. ხო და ისა. მაგას ხო იცი თუ მაშინვე არ აძრობ, მერე ვეღარ აძრობ. კი როგორ ვერ აძრობ ფენით, მაგრამ იყოს რას გიშლის რა, ნელ-ნელა ავაძრობ. ყოველ მოწმენ იმას ფანჯრებს რო წმენდა ხოლმე ცოტ-ცოტას ვაცლი რა და ერთ წელში კი ერთი წლის საქმე დამრჩა კიდე და აბა მოდის? ნინო, დაგეძინა? არ არის? აი მამალი მოგდევს. აი. როგორ გაფხორილი დადის. მყავს სამი მამალი. ერთი არის ეგ. აი ეს ვაჟბატონი ქვეშ რო შეძვრა. მეორე არის აი ეს შავი. და მესამე ამათი მამა. სად არის გაწეწილი ქათამი? დიდი ქათამი სად არის? ხო იცი რომელზეც ვამბობ? მამალი. აგე, თავის დედალთან ერთად დადის. აი ესენი არიან სამნი მამლები. დანარჩენი არიან დედლები და ქათმის ზომა ნახე რა. აი ესეთ უკან უცებ ვიფიქრე რომ დაესკ. ეგ იცი რატო დგა? ეგენი ხო ერთად გაიზარდნენ. ეგ ინდაური და ეგ ქათმები ისა ეგ წითელი. და მაგიტო სულ ერთად არიან ეგენი. ო, გერაცვალე გათენდა. კარგი. რო გათენდა კარგია. წეღან ჩემ ერთ-ერთმა მაყურებელმა დააკომენტარა ძველ ვიდეოზე, 2002 წელს დადებულ ვიდეოზე და ვაიმე, ანუ კარგად ვიყავი რა გამხდარ სიტუაციაში. ალბათ მაშინაც ვამბობდი, რომ უნდა წონას ვებრძოლო მეთქი, მაგრამ ამ გადასახედიდან ძალიან კარგად გამოვიყურებოდი და ეხა მინდა არ მინდა ეხა ხო წონას ვერ ანუ რაღაცების ჭამა მიწევს, მინდა არ მინდა უნდა ვჭამო, მინდა არ მინდას ვერ, ანუ არ მინდას ამოვიღებ, მინდა მინდას უნდა ვჭამო. ხო და შესაბამისად მოვიმატებ, ხო? მაგრამ აგვისტოდან დიეტაზე არა ვჯდებით, ვარჯიშზე ვჯდებით. დიეტაზე ფიზიკურად ვერ დავჯდები, იმიტომ რომ ხელოვნურ საკვებს არ ვიყენებ, მე ბავშვებზე ბუნებრივად ვზრდი. ამასობაში 10 წუთი კი გავიდა, მე მგონი და წავიდე დამწვარი კარტოფილი გამოვრთა, იმიტომ რომ უიჭველი დამეწვა. წავედი ხალხო. ბედნიერი დღე ყველას. შუადღის ძილი, ტელეფონი სადა მაქვს? მეორე თორე ეს ვიცი რომ ხელში მჭირავს. შუადღის ძილი ძალიან მეხმარება იმაში, რომ ახალი ძალებით, ახალი ენერგიით, ახალი შემართებით დავიწყო ხინკალი და გადავიდე შემწვარ კარტოფილზე. წავედი ხალხნო ხვალამდე..